მოგესალმებით ყველას ჩემო მეგობრებო ვიდეო ლესონზე, მე ვარ მიშო და დღეს ჩვენ ვაგრძელებთ WordPad-ის შემსწავლელ ვიდეო გაკვეთილების კურსს. გადავდივართ კიდევ ერთ ახალ ვიდეო გაკვეთილზე და სახელწოდება არის მისი თუ როგორ უნდა შევცვალოთ კონკრეტული სიტყვა ავტომატურად. პირველ რიგში ჩავსვათ რაიმე ტექსტი, ან ავკრიფოთ ძალიან დიდი ტექსტი, სადაც დაგვჭირდება კონკრეტული სიტყვის მოძებნა და მისი შეცვლა. აი მაგალითად დავაჭიროთ გრაფას replace, რომელიც მიგვითითებს პირდაპირ თუ რა უნდა შევცვალოთ და შევცვალოთ მაგალითად სიტყვა ვიდეო. დავწეროთ პირველ გრაფაში სიტყვა, რომლის შეცვლაც გვჭირდება და შემდგომში replace with უნდა ჩავწეროთ ის სიტყვა, რისი ესე ვთქვათ ჩასმაც გვინდა. აი მაგალითად ჯერ ვიპოვოთ, მაგალითად find next როცა დავაწვევ, პირველივეზე იპოვა ვიდეო, დავაჭირვები replace, როგორც ხედავთ გადაკეთდა, ამის შემდგომ კიდევ ამოვაგდო ერთი ვიდეო, დავაჭიროთ replace, გადაკეთდა აუდიოდ, როგორც ხედავთ. აქაც ისევ ვიდეო replace, ან თუ არ გვინდა ავტომატურად გაკეთდეს ჩემო მეგობრებო, ასე ვთქვათ, ანუ თუ არ გვინდა ხელით გავაკეთოთ ავტომატურად replace all, როგორც ხედავთ და ყველგან სადაც კი ვიდეო იყო ჩასმული, გადაკეთდა აუდიოდ, აი მეგობრებო, როგორც ხედავთ. ასე შეგვიძლია მთლიან ტექსტში შევიტანოთ ცვლილება. აი მაგალითად ეხლა გავაკეთებ იგივეს, ვნახოთ ქართულ ტექსტზე თუ იმოქმედებს. ჩავწეროთ აუდიო და ქვემოთ მივუთითოთ ქართული ტექსტი გამარჯობა. როგორც ხედავთ, თავისუფლად გააკეთა ჩემო მეგობრებო, აი გამარჯობა 1 2 3 4, ძალიან ბევრ ადგილას არის ჩასმული ჩვენი ესე ვთქვათ ახალი სიტყვა, რომელიც რამოდენიმე წამის წინ ჩავსვით გამოსასწორებელ გრაფაში. დღეისათვის კი სულ ეს იყო, რაც თქვენთვის მინდოდა მესწავლებინა. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ სკაიფში. მიშო 1207.